გილოცავთ დღევანდელ დღეს მართლმადიდებელი ეკლესია შობის წინა კვირებში იხსენიებს წმინდანებს და დღეს წმინდა მართალ მამებს იხსენებს დღეს ეკლესია წმინდანები რომლებმაც იცხოვრეს ამ ცუდი სოფელში ღვთისმსახურებო ცხოვრებით და დღეს ისინი ცათა სასუფეველში ღმერთთან ერთად იმყოფებიან. მათი ლოცვით ღმერთმა შეგვიწყალოს და გვაცხონოს ჩვენ ამინ. ჩვენ ხშირად გვითქვია და იცით ეს, უბრალოდ გაგახსენებთ, რომ ეკლესიის წინააღმდეგ ყოველთვის მიმდინარეობდა ბრძოლა ყოველთვის. ეკლესიის ახალი აღთქმის ეკლესიის დაარსებიდან დღევანდელ დღემდე კი არა, მეორეთ მოსვლამდე ეს ბრძოლა გაგრძელდება. ძველი აღთქმის ეკლესიასაც ებრძოდა, იცით თქვენ, ბოროტისული ეშმაკი, დღესაც გვებრძვის, მაშინაც იყვნენ ამ არსებაზე და დაამორჩილებული ადამიანები, რომლებიც იბრძოდნენ ჭეშმარიტი რწმენის წინააღმდეგ და როგორც გითხარით, ეს ბრძოლა ისევე გრძელდება, მაგრამ ყველაზე მტკივნეულია ხოლმე ეს იმ შემთხვევაში, როდესაც ეკლესიაში ყოფი ადამიანები გაილაშქრებენ ხოლმე ნებით თუ ნებურად ეკლესიის სისავსის წინააღმდეგ. თქვენ იცით რომ არის ეგრეთ წოდებული COVID პანდემია, ეგრეთ წოდებულს იმიტომ ვამბობთ რომ იმას კი არ ვამბობთ, არ არსებობს. არსებობს, მაგრამ დაარქვეს ასე სახელი ამ ვირუსს და ეს ვირუსის ძალიან ისე მძიმედ მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე. ვიხედებით, ვგებულობთ რომ უამრავი ადამიანი იღუპება, უამრავი ადამიანი სნეულდება, მოკლედ ძალიან ისეთი მძიმე სიტუაცია და ჩვენ გვესმოდა ამ პანდემიის დაწყებიდან დღევანდელ დღემდე გრძელდება მოსაზრებები იმის შესახებ თუ ეს ვირუსი საიდან მოდის, ხო? ზოგი აბრალებს რომ იქ უხანში, სადღაც ჩინეთში, რაღაცა ლაბორატორიაში შეიქმნა. მე ახლა ვარაუდებს და ვერსიებს გეუბნებით, ახლა მტკიცებით არც ერთ ვერ დავამტკიცებ, ვერცეთ ვერ დავამტკიცებთ, იმიტომ რომ მტკიცებულება არ აქვს, ხო? ზოგი უხანის ლაბორატორიას აბრალებდა. ზოგი ამბობდა რომ ვიღაცამ კვლევარი შევიდა გამოქვაბულში და იქ მერე ღამურამ გაკაწრა თუ რა ვიცი რაღაცა გავაკეთა გადაედო. ზოგი ამბობს რომ ვიღაცამ შეჭამა ღამურა და თქვენ იცით რომ ქვეყანაში სადაც პირველად დაფიქსირდა ეს ვირუსი, ყველაფერს რაც კი მოძრაობს, მიწაზე, ჰაერში, წყალში, ცოცხალი თუ არა ცოცხალი, ყველაფერს ჭამენ და ვიცით რომ ამბობენ რომ იქიდან წამოვიდა. ზოგი ამბობს რომ ესო მაგალითად რუსული წყაროები ამბობენ რომ საქართველოში შეიქმნაო ეგრეთ წოდებული რაღაც ლუგარის ლაბორატორიაში. ზოგი ამბობს რომ ეს ვიღაცა ბილ გეიტსმა შექმნა. მოკლედ უამრავი ვარაუდი და ვერსიებია. ამ ვარაუდებს ავრცელებენ ექიმებიც, პოლიტიკოსებიც, ჟურნალისტებიც, ალბათ თავისი მოსაზრებები სპორტსმენებმაც გამოთქვეს. და მოკლედ ყველა პროფესიის ადამიანები, ვისაც არ ეზარება, ამბობს, ამტკიცებს, ზოგი საფუძვლიანად, ზოგი უსაფუძვლოდ, მოკლედ ეს ვარაუდებია, მათი მოსაზრებებია და არ ვიცი, ახლა ჩვენ არავის შეფასების უფლება არ გვაქვს. მაგრამ წინა კვირას მოხდა ერთი საოცარი რამ, ხო? ჩვენ ვიცით რომ ეს ხალხი, საქართველოში რო გადმოვინაცვლოთ, ახლა უცხოეთში არ ვიცი ზუსტად როგორ ხდება და რა ხდება, მაგრამ ეკლესიის წინააღმდეგ ჩვენ ვიცით რომ გაზაფხულიდან მოყოლებული დღევანდელ დღემდე ძალიან ისეთი მასირებული შეტევა მიდის გაზაფხულზე აღდგომის წინ პოლიტიკოსები, ჟურნალისტები და ასე შემდეგ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები მოუწოდებდნენ პატრიარქს რომ დაკეთეთ ეკლესია, ხალხი არ შეუშვათ და სამწუხაროდ მოხდა რომ ერთ რამოდენიმე მღვდელმა ეკლესიაც დაუკეთა მიუხედავად იმისა რომ პატრიარქმა ამის კურთხევა არ მიცა და თქვა რომ ეკლესიის კარებს ჩვენ ხალხს ვერ დაუკეტავთ, მაგრამ რამოდენიმე და ერთ-ერთმა გამორჩეულმა მათ შორის ხალხს ტაძარი დაუკეტა, თქვენ იცით და წინა კვირას ხდება რაღაც პარადოქსული რამ, ერთი მღვდელი ქადაგებაში, ეს მღვდელი ძალიან ცნობილია, ხო, რომელიც ინტერნეტ სივრცეში ძალიან აქტიურია, მე წიგნებიც მინახია, რომელიც ახლა მისი ავტორობით არის დაწერილი, მან დაწერა, უბრალოდ მისი ქადაგებები ჩაიწერეს თუ რა არის, არ ვიცი, მოკლედ მისი ავტორობით გამოსული. ის ტელევიზიაში გამოდის, ეგრეთ წოდებული ლაივ პირდაპირი ჩართვებით ინტერნეტში ხალხს მოძღვრის და წინა კვირას ამ ადამიანმა გააკეთა საოცარი აღმოჩენა, რომ თურმე ვირუსი რომ ვრცელდება ქვეყანაში, ეს ყოფილაო მისი მოსაზრებით თუნდაც მღვდლების ბრალი. გესმით თქვენ? ანუ ფაქტიურად ამ კაცმა ახლა ნებით თუ უნებურად
იმ კალათში ჩააგდო ბურთი, რომელ კალათშიც ისვრიან თქვენიცით ეს ეკლესიის მტრები. ანუ ფაქტიურად ამ კაცმა იმ წისქვილზე დაასხა წყალი, რომელიც წისქვილის ტრიალებს იმისთვის, რომ ეკლესია დააზიანოს. ეკლესიას მრევლი მოწყვიტოს და თავისი ამ გამოსვლით მან ასეთი სიტყვები თქვა, რომ ყველაზე ილაპარაკა ზოგადად და თქვა, რომ მღვდლებიო, სასულიერო პირები უარყოფენ კორონას არსებობასო და ეხლა დავფიქრდი ამის შემდეგ და ამ პრობლემასთან დაკავშირებით ბევრი მოსაზრება მომისმენია, მხოლოდ ერთადერთხელ მახსენდება, რომ ერთ-ერთი ადამიანი ამბობს, რომ ეს არ არსებობს. დანარჩენი არც ერთი ამას არ ამბობს. ფაქტიურად აბსოლუტური უმრავლესობა ადამიანის სასულიერო პირების ამბობს და თავის მოსაზრებებს გამოთქვავდა, რომ ზოგი ამბობდა, რომ ხელოვნურია, ზოგი ამბობდა, რომ ძალიან გაბუქებულია ეს ამბები გაზაფხულზე რაც ხდებოდა. მოკლედ არავის არ უთქვია რაღაც რამოდენიმე ერთი ადამიანის მე რაც მახსოვს გამონაკლისის გარდა, რომელიც თან ის ქადაგება იმ მაღალი იერარქიის მემოსმენელი მაქვს ამოგლეჯილი, კონტექსტიდან ამოგლეჯილი და შეიძლება ამ ქადაგებაში ის არც ამბობს ამას და არც ამტკიცებს. გამიგეთ? დანარჩენი ყველა სასულიერო პირი, რომელიც ცოტა კრიტიკულად საუბრობდა ამ ვირუსის შესახებ, არც ერთი არ ამბობს, რომ ეს ვირუსი არ არსებობს. გამიგეთ? ისინი ხო გეუბნებით, რაღაცა ეჭვები შექონდათ რაღაცა დეტალებში და ნიუანსებში, მაგრამ ამ კაცმა ყველას ასე თქო წითელი ვარათი ამოუღო და უთხრა რომ ყველამ ბოდიში მოიხადეთო. მაგრამ იცით თქვენ რომ შემთხვევით არაფერი არ ხდება, მე სანამ გადავიდოდით მისი ქადაგების ამ ნაწილზე გითხარით რომ გაზაფხულზე აღდგომას მან ხალხს ტაძარი დაუკეტა. რაღაცა მიზეზები მოიშველია რაღაცეები. შემდეგ ეს არ ყოფილა მარტო სამწუხაროდ. მე პირადად მაქვს მოსმენილი მისი სიტყვები, როდესაც ის ამბობს, რომ თურმეო შეიძლებაო ცოლ-ქმარმა ხატებთან ერთად იცხოვროსო, გამიგეთ? თანაცხოვრებაო ხატებთან მოხდესო, ასეთ სიტყვებს ამბობდა. მე კიდევ ერთმა შეერთმა მეგობარმა რაღაც შეძრწუნებულმა ერთხელ ასეთი ვიდეო მაჩვენა, რომ სადაც ეს კაცი ამბობს, ეს მღვდელი, რომ ცოლ-ქმარს შორის ურთიერთობისას თავის დაცვა თურმე ჩვეულებრივი რაღაცა ყოფილა და ამის შემდეგ თურმე ადამიანი შეიძლება აზიარო, გესმით? ასეთი რაღაცა. გუშინ კიდევ ერთმა ჩვენმა მრევლმა მითხრა, კითხვა-პასუხის რეჟიმიც არის თურმე მის საუბრებში. ერთმა ადამიანმა კითხა, ცხონდება თუ არა არა მართლმადიდებელი. და ისე მიედო, მოედო, აქეთ-იქით, რომ კონკრეტული პასუხი არ გაცა. ცხონდება თუ არ ცხონდება. რაღაცა დაიწყო, მიედმოედო, აქეთ-იქით. ანუ ეს რას ვამბობ ახლა მე? პატარა კომპრომისიც კი რწმენაში აუცილებლად უკან დახევას ნიშნავს. ეშმაკი, როდესაც ჩვენ რწმენაში უკან დაგვახევიებს, არ დაკმაყოფილდება ხოლმე ამით და შემდეგ ბევრს ითხოვს ხოლმე ჩვენგან და ჩვენ ფაქტის წინაშეც დავდექით უკვე, ხო? გაზაფხულზე აღდგომას ხალხს ტაძარი დაუკეტა. ახლა ეჭვებიც არის, რომ ახლა შობა მოდის და ახლაც არ დაუკეტოს ხალხის ეკლესია, იმიტომ რომ აღდგომა სულ საქართველოში 10 თუ 15 თუ 20 შეიძლება შემეშალოს, რამოდენიმე ათეული შემთხვევა ფიქსირდებოდა, ახლა ათასობით არის, ხო? და შეიძლება ახლაც დაუკეტოს ტაძარი მან ხალხს. და ამით გაიმართლოს თავი, ხო? ასე რომ, როდესაც ჩვენ ასეთ რაღაცა ინფორმაციას გებულობთ, უსმენთ, ვუყურებთ, თუ კითხულობთ, აუცილებლად უნდა სინდისის ხმას მივენდოთ. შეიძლება ყველამ არ იცოდეს ღვთისმეტყველება, მაგრამ ყველა ადამიანს აქვს სინდისი, რომელიც აუცილებლად კარნახობს ჩვენ რომ აქ რაღაცა ვერ არის ისე, როგორც უნდა იყოს, ხო? როგორ შეიძლება ადამიანს ეკლესია დაუკეტო, ხო? როგორ შეიძლება მიცენება ქართველი ერი რო არ გამრავლდეს, იმიტომ რომ თავდაცვა ცოლ-ქმარს შორის რას ნიშნავს, რომ ერი არ უნდა გამრავლდეს, რა გამოდის? კაცი, რომელიც ამის კურთხევას იძლევა, ჯალალედინის საქმეს აკეთებს, გესმით? ჯალალედინმა შვილები დახოცა და ეს კიდე იძლევა კურთხევას, რომ ერი არ გამრავლდესო, გადაშენების პირას ყოფი ერი. და ეს არის სასულიერო პირად წოდებული. მე არ ვიცი ახლა, მე არ მაქვს უფლება როგორც მის თანასწორს მღვდელს, რომ მას რაღაცეები, რაღაცა მოუთხოვა და ამის გამო პასუხი მოუთხოვა. ამისთვის არსებობს ეპისკოპოსები, მღვდელმთავრები და მათ უნდა მოთხოვონ პასუხი და იმედია ეს ასეც იქნება. მაგრამ უმსგავსობა იყო მისი სიტყვები, როდესაც წინა კვირას ჩვენ დაგვაბრალა ვირუსის გავრცელება. გესმით? არასამთავრობოები ეკლესიის მტერი პოლიტიკოსებიც კი ვერ ბედავდნენ ამას, რომ ეკლესიამ გაავრცელაო, ისინი გვეუბნებოდნენ, რომ ტაძარი დაკეტერო, თქვენთან არ გავრცელდესო და კლასტერები არ შეიქმნასო და ამ კაცმა
პირდაპირ ჩვენსკენ გამოიშვირა ხელი და გვითხრათ თქვენ გაავრცელეთ. გესმით? აი ესეთი სამწუხარო რაღაცა მოხდა. ეს კაცი ახლა ინტერნეტში უყურებადია, ბევრი უყურებს, ბევრი უსმენს და ფრთხილად ვიყოთ. დღევანდელი სახარებაში, როცა ჩვენ წავიკითხეთ სახარება, იქ იყო იგავი მოთხრობილი, რომელიც ასეთ სიტყვებით მთავრდებოდა, რომ ბევრი არისო ჩინებულიო, ანუ ეკლესიაში ბევრი ადამიანი მოდიოდა, შეიძლება მოდის და კიდე მოვა, მაგრამ რჩეულები ცოტა არიანო. გესმით? მარტო ის რომ ჩვენ ეკლესიაში მოვედით აქ ვდგავართ, არ არის წინაპირობა იმისა და გარანტია უბრალოდ იმისა, რომ სასუფეველში შევართ. და ანუ მართლები ვართ. გესმით? ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ღვთისმცნებებით და ჩვენი ეჭვი არ უნდა შევიტანოთ ეკლესიის დადგენილ კანონებში, მის დოგმატებში და მის კანონებში, რომელიც დეტალურად არის აი ყველაფერში გაწერილი, ის თუ ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ. თვითშემოქმედება არ შეიძლება. თვითშემოქმედება შეიძლება მაგალითად რომ აკეთებ რაღაცა საჭმელს და შეიძლება ქინძის მაგვიად ოხრახუში დააყარო, ეს შენი ნებაა ახლა. შეიძლება ბოლო-ბოლო დაგიწუნონ მისი გემო, ხოლო რწმენაში არ შეიძლება აქ მე ასე მგონია ამ სიტყვების თქმა. ეკლესია გვასწავლის რომ ცხონება, მე ახლა მან რომ არ გაცა პასუხი ვინ ცხონდება მხოლოდ და მხოლოდ მართლმადიდებელ ეკლესიაში მყოფი ადამიანები, ანუ მართლმადიდებლები ქრისტიანები. და სამწუხაროდ არა ყველა მართლმადიდებელი, არამედ ის მართლმადიდებლები, რომლებიც ცხოვრობენ ღვთისმცნებებით და ცდილობენ, რომ დაიცვან ღვთისმცნებები აქვთ სინანული, არიან ეკლესიაში ერთობაში და მათ ძალუც მხოლოდ და მხოლოდ სადასასუფეველში შესვლა, რა თქმა უნდა, ესეც კი ღვთის წყალობით და მოწყალებით. გამიგეთ? ასე რომ ვიყოთ ფრთხილად. წმინდა წერილში წერია, რომ ახლა ამ ადამიანზე არ ვამბობ, რომ ზოგადად ვიტყვი ახლა, რომ ბოლო ჟამის წინო მომრავლდებაო ცრუმოძღვრები, რომლებიცო იქნებიანო მგლის ტყავშიო, ცხრის ტყავშიო გადაცმულებიო და შიგნიდან იქნებიან მგდლებიო. გამიგეთ? ამიტომ ადამიანებს უნდა კონდეთ უნარი გარჩევის და უნარს გარჩევისა, ცუდისა და კარგისა ადამიანი შეძლებს იმ შემთხვევაში, თუ იქნება ქრისტესთან ერთობაში, თუ იქნება ეკლესიაში. თუ ეკლესიას დაშორდა ადამიანი, ის კარგავს უკვე სულიერ მგრძნობელობას, გარჩევის უნარს და ეკლესიის გარეთ მყოფი ადამიანი აუცილებლად შეცდომას დაუშვებს და შეიძლება ეს შეცდომა კი დამღუპელიც იყოს მისი სულისთვის, მისი მარადიული ხსნისთვის და შეიძლება ძალიან დიდი დაბრკოლებად იქცეს ეს. ასე რომ გისურვებთ ერთობას ქრისტესთან, ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ დღევანდელი წმინდანების ლოცვით, ღმერთმა შეგვიწყალოს და გვაცხონოს ჩვენ. ამინ.